თავისუფლებამ კი არ მოგვიტანა ამდენი სიბინძურე, თავისუფლებამ გამოაჩინა მონობაში დაგროვებული გნება შეძენილი. ერთადერთი რაც ადასტურებს, რომ ჩვენს ხალხი ვართ კულტურა, წერა კითხვა ვიცით. გენიალურ ოთარ ჭილაძეს ეკუთვნის სიტყვები, რომელსაც გადმოგცემთ ამ საკმაოდ რთული ვითარების ჟამიანობის ფონზე, რაც ემოციურად და ფიზიკურად დაყვება მთელ საქართველოს. მე მოვატიეთ მთელი საქართველოსთვის, მის უმცირესობას მაინც, როგორც ეს დაჰყო და არა გაერთიანა საქართველოს მთავრობის წარმომადგენელმა. დაჰყო საზოგადოება რამდენიმე დღის წინ. ქართველი ხალხი კი არ არის ასეთი ბნელი. არამედ ბნელი უვიცი ხარბი და სულ გაყიდული პიროვნებები ამოატივტივა დრომ ცხოვრების ზედაპირზე. რატომღაც ისინი წარმართავენ ჩვენს ბედს და ჩვენი დანაშაული არის ამის მოთმენა მხოლოდ. მხოლოდ ჩვენ სინამდვილეში შეიძლება ამდენი ქომაგი ჰყავდეს ხალხს და იმავე დროს სრულიად უპატრონოდ იყოს მიგდებული საქართველოს თავისუფლებისთვის. კი არ იბრძვიან, არამედ ხელისუფლებისთვის, ყველაფრის უფლებებისთვის, რაც უფრო მეტი განათლებული ადამიანი ყავს ხალხს, მით უფრო ძლიერია და სახელოვანია. ჩვენს ქართველები შვილებს კი ვანათლებთ სხვებივით, მაგრამ ისინი ან აღარ გვიბრუნდებიან, ან მხოლოდ იმიტომ გვიბრუნდებიან, ცხვირი რო აგვიბზუონ, დაგვამატლონ თავიანთი განათლებულობა. თავისი ამონარიდის ბორულოს ოთარ ჭილაძე წერს: საზოგადოების გარეშე ქვეყანა არ არსებობს. საზოგადოების სიავკარგე განსაზღვრავს ქვეყნის კეთილდღეობას. საზოგადოების სიჯანსაღე განსაზღვრავს ხელისუფლების ხარისხს. ეს მინდოდა მეთქვა ჩვენი პროლოგის ბოლოს. დარჩით ევროპილოზე. მხოლოდ აქ არის დილა გამორჩეული და საქმიანი.